იმას გუკურის ჩვენ ერთი სათის წინ უთხარით კეთილი ინებონ რომ მოსული იყოს აქ ბატონი ვინარი მაგათი სამსახურის უკმოს ერთა მაინც რამდენიმე კითხვაზე შეიძლებაა რომ პასუხი ფაქტიურად გამოდის რომ არ ვიცით არაფერი ზეპუტატები ანუ მე ვთხოვე ვისი საკითხები რატო არ მოდის მოხსენებლები ყოფნიყვნი თუ ჩვენ საკრებულოს აზრი მერე ამ არათვალისწინებ ჩვენს მაგათი ასვლა ან მაღალი ხელფასების აქვს ჩვენზე მეტი კომისიის წევრებზე ვითომ კარგად მუშაობენ მოვიდნენ აბა აღიხსნა რა მუშაობენ და ანგარიში სამრავლობენ მე ვეუბნები ინფრასტრუქტურის სამსახურის კარგად არ მუშაობს ხალხი ელი ქალაქში ოპერაციდან დაწყებული ყველა ფული არაფერი არ არის გაკეთებული. შეიძლება მარტო აი 2 წუთით ვიტყვი მარტო გასაგებია მიქაო. სოფელში თუნდა გაკეთდეს მაგრამ მო გასაგებია სოფელში. მართალი ხარ. გაკეთეთ მოდი კაცო ხარ. რა რა სამწიცი ბატონო გელა როგორმე მიმაწოდოთ ესე იგმერიას ის ანგარიშის მოთხოვნა არა უცნობელი ანგარიშ ვალდებულები არიან. უნდა ჩაგობარო მაგა. როდესაც მიმდინარე სამუშაოებია სხვა დროს ასე ხდებოდა ინფრასტრუქტურის წარმოადგენელი როცა ის აი რაც თქვი რომ მოვი რომელი საკითხები ჩემოდის იმ საკითხებს წარმოადგენელი უნდა ესწრებოდეს აქ, იმიტომ რომ არის კითხვები. უმრავლესობაა რომ იძახით რომ ინფრასტრუქტურაში შესრულდა, შესრულდა და რა შესრულდა? უბრალოდ დაესწროს ის სპეციალ რომელ სამსახურის წარმოადგენელი.